გამარჯობა მეგობრებო. Როგორც ჩაიარა ნაკრების მარტი შეკრება, კვარაცხელია პრემიერ ლიგის ინტერესის ცენტრშია და ამავე დროს PSG ამბობს, რომ ის ხელშეუხებელია. ანუ ერთდროულად გვაქვს ინტერესი, უარი და ძალიან დიდი კითხვები მომავალზე. ამ ვიდეოში ყველაფერს დეტალურად გავარჩევთ და სანამ დავიწყებთ, დიდი მადლობა თქვენ, რადგან ჩვენ უკვე 98,000 ვართ ერთად. ხოლო თუ ასეთი საფეხბურთო კონტენტი შენს მოგწონს, ეს არხი ზუსტად ჩვენთვისაა. შეგიძლია გამოიწერო. ასევე მოდი ვცადოთ, რომ ავიდეთ ჩვენს ტრადიციულ 2,000 მოწონებაზე, რადგან თქვენი მხარდაჭერა ჩემთვის დიდი მოტივაცია. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე. ისრაელთან შეხვედრის შემდეგ ვილის სანიოლმა მცირე ცვლილებები შეიტანა, თუმცა გუნდის ძირითადი ბირთვი უცვლელი დატოვა. შემადგენლობაში ვიხილეთ აზაროვი წიტაიშვილის ნაცვლად, დვალი ლოჩაშვილის ნაცვლად და დავითაშვილი გაგნიძის ნაცვლად. რაც შეეხება თამაშს, ორივე გოლი მეორე ნახევარში გავიდა და ორივე გოლი გიორგი მიქაუტაძის ანგარიშზეა. 70-ე წუთზე მიქაუტაძემ პენალტი მოიპოვა და თავადვე ზუსტად შეასრულა. მეორე გოლი კი უკვე კლასიკური კონტრშეტევის შედეგი იყო. 84 წუთზე გაგნიძის პასის შემდეგ მიქაუტაძემ საბოლოო ანგარიში 0-2 დააფიქსირა. და აქ ძალიან საინტერესო სტატისტიკა. მიქაუტაძემ საქართველოს ნაკრებში უკვე 23 გოლი დააგროვა და ბომბარდირთა სიაში კვლავ მეორე ადგილზეა. ის მხოლოდ 3 გოლით ჩამორჩება შოთა არველაძეს, ხოლო კვარაცხელიას ანგარიშზე ამ ეტაპზე 22 გოლია. ანუ რეალურად ძალიან დიდი შანსია, რომ უახლოეს მომავალში საქართველოს ნაკრების ბომბარდირების ისტორიაში ახალი ლიდერი ვიხილოთ. აქ კი ძალიან საინტერესო შეკითხვა. შენი აზრით მიქაუტაძე უფრო ადრე მოხსნის არველაძის რეკორდს თუ კვარაცხელია? აღსანიშნავია, რომ შეხვედრის შემდეგ მატჩი საქართველოს ნაკრების თავკაცმა ვილი სანიოლმა შეაფასა. მისი თქმით, მარტის შეკრებაში გუნდმა რამდენიმე კარგი რამ აჩვენა, მაგრამ აშკარაა, რომ კიდევ ბევრი რამ არის გასაუმჯობესებელი, განსაკუთრებით ერთა ლიგის წინ. ასევე სანიოლმა განსაკუთრებით გამოარჩია კვარაცხელია. აღნიშნა, რომ მეორე ტაიმში ნამდვილი კაპიტანებით ითამაშა და მოედანზე ლიდერის როლი აიღო. ასევე ხაზი გაუსვა, რომ როცა ისეთი ფეხბურთელები, როგორებიც კვარაცხელია და მიქაუტაძე არიან ლიდერობას იღებენ, ეს გუნდის ატმოსფეროზეც დადებითად მოქმედებს. ტაქტიკაზე საუბრისას სანიოლმა დაადასტურა. გუნდის სამცველიან სისტემას დაუბრუნდა, რადგან 4 მცველიანში საკმარისად მზად არ იყვნენ. ამ ეტაპზე კი დიდი ალბათობით ნაკრები სწორედ ამ სქემით გააგრძელებს თამაშს. საბოლოოდ კი მისი მთავარი ქსავნილი ასეთი იყო. შედეგზე მეტად მნიშვნელოვანია განვითარება და გუნდი ჯერ კიდევ პროცესშია. ამიტომ ახლა საინტერესოა შეძლებს თუ არა ვილი სანიოლი ნაკრებს ახალი ენერგია და სტაბილურობა შეძინოს. რადგან ფაქტია, რომ მის მიმართ უკმაყოფილება უფრო და უფრო იზრდება. ბევრი გულშემატკივარი კი ცვლილებებსაც ითხოვს. საინტერესოა, რას ფიქრობთ თქვენ? რა დაგანახათ ამ ორმა ამხანაგურმა შეხვედრამ და შენიშნეთ თუ არა ნაკრების თამაში პოზიტიური ცვლილებები. ახლა კი გადავიდეთ კვარაცხელიაზე. კვარაცხელიას თამაშს პარიზული პრესა ეხმაურება. კერძოდ PSG კანალი წერს. PSG 7-იანმა საქართველოს ნაკრებში ბრწყინვალე მაჩები ჩაატარა. კვარაცხელიამ ისრაელთან ულამაზესი გოლები გაიტანა და დუბლის გაფორმება შეძლო. ბევრს ეგონა, რომ ლიეტუვასთან მატჩი ის დაისვენებდა, თუმცა კვარამ აქაც 90 წუთი ითამაშა და ახლოს იყო საოცარი გოლის გატანასთან, მაგრამ ისი საჯარიმო დარტყმა ძელს მოხვდა. კაპიტანმა თავისი თვისებები გამოავლინა და ორივე შეხვედრაში გამორჩეული იყო. ახლა კი PSG-ში დაბრუნდება და მისი ფიქრები ლივერპულთან მატჩს იქნება. წერს PSG კანალი. ამასობაში ინგლისიდან ინტერესი საპასუხოდ კვარაცხელიასთან დაკავშირებით PSG-ს გეგმა ნათელია. ბრიტანული მედია აქტიურად წერს, რომ ქართველი ფეხბურთელით არსენალი, ჩელსი და ლივერპული ინტერესდებიან და განსაკუთრებით ხშირად მისი სახელი არსენალს დაუკავშირეს. მაგრამ ამ ყველაფრის პარალელურად PSG-ს პოზიცია საკმაოდ მკაფიოა. იტალიელი ინსაიდერის ნიკოლო სკირას ინფორმაციით, კლუბში კვარაცხელია ერთ-ერთ მთავარ ფიგურად განიხილება და მისი გაშვება საერთოდ არ იგეგმება. ამას კიდევ უფრო ამყარებს ბრიტანული მედიის ინფორმაცია. Tim Talk-ის ცნობით, PSG-ს უკვე მიმართეს არსენალმა, ჩელსიმ და ლივერპულმა, მაგრამ სამივე კლუბმა უარი მიიღო. მეტიც, ლივერპულმა პირდაპირ ფეხბურთელის გარემოცვასაც მიმართა, თუმცა პასუხი იყო მკაფიო. კვარაცხელია ზაფხულში PSG-ს დატოვებას არ გეგმავს და პარიზულ გრანდში თავს კარგად გრძნობს. ამ ფონზე კი საინტერესოა თუ რა ხდება ინგლისში. არსენალის ყოფილმა ფეხბურთელმა, ნაიჯელ ვენტერბერმა, კვარაცხელია შესაძლო ტრანსფერზე საკმაოდ ემოციურად ისაუბრა. ფიქრობ, არსენალი ყველაზე მეტად იმით უნდა იყოს დაინტერესებული, რომ მარცხენა ფლანგი გააძლიეროს. ამით იმის თქმა არ მინდა, რომ ის ფეხბურთელები, ვინც გუნდს ამ პოზიციაზე ახლა ყავს, სუსტები არიან. უბრალოდ როგორც ლეანდრო ტროსარი, ასევე გაბრიელ მარტინელი არასტაბილურები არიან და ტრამვებსაც ხშირად იღებენ. არსენალს ის ფეხბურთელი სჭირდება, ვინც გუნდს ახალ დონეზე აიყვანს. ამიტომ მიკელ არტეტასთვის მომდევნო სატრანსფერო ფანჯარა განსაკუთრებული იქნება და ახლა ყველაფერი იმაზე იქნება დამოკიდებული, თუ გუნდი რამდენად იყოჩაღებს. კვარაცხელია? ო ღმერთო ჩემო, მან რომ ჩვენს კარზე დააკაკუნოს და თქვას, არსენალში
თამაში მინდა, გონით სრულჭკუაზე მყოფი ადამიანი უარს ვერ იტყვის. პირიქით უნდა ვუპასუხოთ. თუ კი შენ ამას ისურვებ, აუცილებლად უნდა მობრძანდე. ამბობს ნაიჯელი. ანუ რას ვხედავთ მთლიან სურათში? ინგლისში დიდი ინტერესი და მოლოდინი. PSG-ში სრული ნდობა და არ იყიდება სტატუსი. თავად ფეხბურთელი კი თავს კომფორტულად და სტაბილურად გრძნობს. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი. თუ თეორიულად მაინც დადგა ტრანსფერის საკითხი, PSG კვარაცხელია 160 მილიონ გირვანქანზე ნაკლებად არ შეაფასებს, რაც ნიშნავს, რომ ეს შეიძლება გახდეს ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ტრანსფერი ისტორიაში. და ახლა გადავიდეთ გიორგი მამარდაშვილზე, რომელმაც მარტის ორივე ამხანაგურ მატჩში ძირითადში ითამაშა და ბრიტანული მედიის ყურადღებაც მიიპყრო. ინგლისური გამოცემები აღნიშნავენ, რომ მამარდაშვილი საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი საკვანძო ფეხბურთელია და მისი ორივე მატჩში თამაში სრულიად ლოგიკური იყო. რაც შეეხება ისრაელთან შეხვედრას, მიუხედავად კარგი დასაწყისისა, გუნდმა ორბურთიანი უპირატესობა დაკარგა და მამარდაშვილს მოკლე პერიოდში ორჯერ გაუტანეს. ეს მატჩი გარკვეულწილად იმედგაცრუებად შეფასდა, მაგრამ ლიეტუვასთან სურათი სრულიად შეიცვალა. მეტოქემ კარის მიმართულებით 10 შერ დაარტყა, მათგან 3 ზუსტი იყო, თუმცა მამარდაშვილმა კარი მშრალად შეინახა. ასეთი თამაში კი მეკარისთვის თავდაჯერების დაბრუნების საუკეთესო გზა. ამას კი ლივერპულთან დაკავშირებული კონტექსტიც ემატება. ალისონ ბეკერს ტრავმა აწუხებს და უახლოეს მნიშვნელოვან მატჩებში სწორედ მამარდაშვილი იქნება ძირითად მეკარეთ. ლივერპულ კომიკი ხას უსვამს. ლივერპულის ერთადერთი ფეხბურთელი, რომელმაც კვირას ითამაშა, გიორგი მამარდაშვილი გახლავთ. წითლების მეკარეს ინგლისში დაბრუნებამდე თავდაჯერება გაეზარდა, რაც მისთვის ძალიან საჭირო იყო. გიორგი ადრე დაბრუნდება, რაც მნიშვნელოვანი მატჩებისთვის მოსამზადებლად ძალიან კარგია, აღნიშნავს ლივერპულ.com-ი. როდრი რეალში ტრანსფერზე ალაპარაკდა. ბარსელონამ ახალ ტრანსფერზე მუშაობა ოფიციალურად დაიწყო. ხოლო თუ აქამდე ხარ მოსული, შეგახსენეთ, რომ ჩვენი მიზანი ავიდეთ 2000 მოწონებაზე, რის შემდეგაც ახალი ვიდეო ძალიან მალე გამოვა. როგორც უკვე იწერებოდა, კატალონიური კლუბის ზაფხულში იტალიელი მცველის დამატებას გეგმავს, ხოლო გავრცელებული ინფორმაციით ბარსელონამ ტრანსფერზე მუშაობა ოფიციალურად დაიწყო. კლუბის სპორტულ დირექტორსა და ბასტონის აგენტს შორის პირველი კონტაქტი უკვე შედგა. განხილულია კონტრაქტის დეტალებიც. აქ კი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. თავად ბასტონის აქვს სურვილი ბარსელონაში ითამაშოს, რაც ასეთ მოლაპარაკებებში ხშირად გადამწყვეტ როლს თამაშობს. თუმცა მეორე მხარეს ინტერი თავის ერთ-ერთი მთავარი ფეხბურთელის გაშვებას არ აპირებს. ისინი ბასტონს ახალ კონტრაქტსაც თავაზობენ. ანუ სიტუაცია ასეთია. ბარსელონა აქტიურ ნაბიჯზე გადავიდა. ფეხბურთელი დაინტერესებულია, თუმცა ინტერი ცდილობს, რომ ფეხბურთელი შეინარჩუნოს. საბოლოოდ კი ყველაფერი ერთ რამეზე მიდის, ფინანსებზე. შესაბამისად, თუ ბარსელონა საკმარისად ძლიერ შეთავაზებას გააკეთებს, ტრანსფერის განხორციელების შანსი საკმაოდ მაღალია. მანჩესტერ სიტის ერთ-ერთმა ლიდერმა ბოლო ინტერვიუში საკმაოდ ხმაურიანი განცხადება გააკეთა. მისი თქმით, კარიერის განმავლობაში ესპანეთის გარეთ თამაშს არ გეგმავდა, მაგრამ სიტის პროექტმა 2019 წელს გადაწყვეტილება შეაცვლევინა. ახლა კი სიტუაცია ისევ იცვლება. მისი კონტრაქტი ერთ წელში იწურება, რაც ნიშნავს, რომ უახლოეს პერიოდში მის მომავალზე სერიოზული საუბრები დაიწყება. და აქ მოდის ყველაზე საინტერესო ნაწილი. როდრი არ გამორიცხავს ესპანეთში დაბრუნებას. მან პირდაპირ ახსენა რეალ მადრიდი და თქვა, რომ სოფლიოს ერთ-ერთ საუკეთესო კლუბს უარს ვერ ეტყვის. ასევე აღნიშნა, რომ ბერნაბეუზე თამაში განსაკუთრებული გამოცდილება და კარი რეალისტვის დახურული არ არის. ამ ფონზე უკვე ვრცელდება ინფორმაცია, რომ ფლორენტინო პერეს როდრის დამატება 2026 წლის ზაფხულში სურს. თუმცა მეორე მხარეს მანჩესტერ სიტი მის შენარჩუნებას შეეცდება და ახალ კონტრაქტსაც შესთავაზებს. ანუ სიტუაცია ასეთია. მოთამაშე ღია ახალი ვარიანტებისთვის. რეალი შეთავაზებას ამზადებს, თუმცა სიტი არ აპირებს დათმობას. მაგრამ რაც უფრო ახლოვდება ზაფხული, მით უფრო მეტი დეტალი გახდება ცნობილი, რასაც მე ეტაპობრივად მოგაწვდით. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის კი თხოვნა, რომ ავიდეთ მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერი არხი, რათა იყო მუდმივად საქმის კურსში. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მე კი მომავალი ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით.